მოსამართლეთა შერჩევის საკითხი, ორი კანონპროექტი პარლამენტში. ინტოქსიკაციის შემთხვევა რუსთავში, გაზის ნამწვით 5 ადამიანია მოწამლული. ავიაკატასტროფა ეთიოპიაში, რა გახდა თვითმფრინავის ჩამოვარდნის მიზეზი. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. რა კრიტერიუმებით უნდა მოხდეს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევა. პარლამენტის ბიურო დღეს ორ კანონპროექტს არეგისტრირებს. ერთი საპარლამენტო უმრავლესობას ეკუთვნის, მეორე კი ეკაბესელიას და მის თანამოაზრეებს. უკვე ცნობილია, რომ კობახიძის და კიდევ 6 დეპუტატის პროექტს ოპოზიცია მხარს არ დაუჭერს. პარლამენტიდან ახლა თეონე მანაგაძე პირდაპირ ეთერში ჩაგვრთება. თეონე, გისმენთ. უზენაესი სასამართლოს 18 მოსამართლის შერჩევის მიზნით საკანონმდებლო ორგანო საბოლოო ჯამში განიხილავს 3 კანონპროექტს, ვინაიდან ამ დროისთვის საკუთარი ინიციატივა უკვე წარდგენილი აქვს ევროპულ საქართველოს. ბიუროს დღევანდელ სხდომაზე მოხდება 2 კანონპროექტის ინიცირება. ერთ-ერთი ეკუთვნის ირაკლი კობახიძესა და 6 დეპუტატს, მეორე პროექტი ეკუთვნის ეკაბესელიასა და 13 კანონპროექტს, 13 კანონმდებელს. ამ კანონპროექტებს შორის განსხვავება ძირითადად არის კანდიდატების შერჩევის პროცედურებთან მიმართებაში. მე გეტყვით, რომ ირაკლი კობახიძის მიერ მომზადებული კანონპროექტის გათვალისწინებით კანდიდატების შერჩევის პროცესს იწყებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ის ახდენს კანდიდატებთან ინდივიდუალურ გასაუბრებას. უკვე ეს პროცესი მოგვიანებით გადმოინაცვლოს პარლამენტში. თუმცა კანდიდატების შერჩევისას გათვალისწინებული იქნება ის, რომ ამ პროცესში მონაწილეობის საშუალება ექნება როგორც მოქმედ მოსამართლეს, ასევე ყოფილს, თუმცა მათ უნდა ქონდეთ მოსამართლეობის 5 წლიანი გამოცდილება. ამასთანავე უნდა ითქვას, რომ კანონპროექტის გათვალისწინებით ამ პროცესში ჩართვის უფლება ექნება გამორჩეული კვალიფიკაციის მქონე იურისტს, რომელსაც ექნება ჩაბარებული მოსამართლის გამოცდები. რაც შეეხება ეკაბესელიას კანონპროექტს, ამ თვალსაზრისით უნდა ითქვას ის, რომ პროცესი ძირითადად მიმდინარეობს პარლამენტში, ღია კონკურსის ფარგლებში. ეკაბესელიას ერთ-ერთ კრიტერიუმად, გამსაზღვრელ კრიტერიუმად აქვს ის, რომ კანდიდატების შერჩევისას გათვალისწინებული უნდა იყოს, მხედველობაში უნდა მოიღონ როგორც სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები, ასევე პოლიტპატიმართა სია, რომელიც პარლამენტმა 2012 წელს მიიღო. ჩვენს მიერ ინიცირებული პროექტის მიხედვით უზრუნველყოფილია პროცესის მაქსიმალურად გამჭვირვალედ წარმართვა, უპრეცედენტოდ გამჭვირვალედ და ღიად, სადაც უზრუნველყოფილი იქნება საზოგადოების მაქსიმალური ჩართულობა. საქართველოს პარლამენტშიც მოხდება ასევე უპრეცედენტოდ გამჭვირვალედ ამერიკული მოდელით ინდივიდუალურად გასაუბრება თითოეულ კანდიდატთან და გვექნება ძალიან საქმიანი, ხანგრძლივი პროცესი. თუ ეს კანონი მიიღეს, პარლამენტში შემოვა მხოლოდ ჩინჩალაძის მიერ გაფილტრული სია, რომელსაც ის ჩათვლის, მისი ჯგუფი მიზანშეწონილად რომ პარლამენტში გამოგზავნონ. ევროპული საქართველო თავაზობს პარლამენტს, ჩვენ ინიციატივა უფრო ადრე დავარეგისტრირეთ, რომ საბჭოს თითოეულ წევრს ჰქონდეს უფლება, რომ პარლამენტს წარუდგინოს კანდიდატურას. და შემდგომ ჩვენ ავარჩიოთ და ნუ იქნებით შეზღუდული ჩინჩალაძის კანდიდატურებით. ჩვენი პროექტი არის პროგრესული, გამორიცხავს რისკებს და ემსახურება იმას, რომ არ მოხდეს უზენაეს სასამართლოს მოსამართლედ არჩევა ისეთი პირების, რომელიც გამოიწვევს საზოგადოების უნდობლობას. ჩვენ ვემხრობით, რომ იყოს ეგრეთ წოდებული გრძელი სია, რომ იუსტიციის საბჭომ ვერ დაბლოკოს არასასურველი კანდიდატები. ჩვენ არ დაუჭერთ მხარს კობახიძისა და ჩინჩალაძის მომზადებულ პროექტს და არც სააკაშვილის მიერ მომზადებულ, ესე ვთქვათ, პროექტს. ბიუროს დღევანდელ სხდომაზე დეპუტატები დაადგენენ, როდის დაიწყება ორივე კანონპროექტის განხილვა, რაც შეეხება მოსამართლეთა შერჩევის პროცესს, როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ, ეს პროცესი ზაფხულის ბოლომდე გაგრძელდება. მადლობა, თეონე მანაგაძე პარლამენტიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამ პროექტებს არ იწონებს იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი. მოსამართლე წევრები კი ამბობენ, რომ მხარს დაუჭერენ იმ კანონპროექტს, რომელიც წინააღმდეგობაში არ იქნება კონსტიტუციასთან. რა შეფასებები კეთდება საბჭოში, ამას ახლა ქეთი ქაშაკაშვილი მოგვიყვება. ქეთი, გისმენთ.
ვიდრე კანონპროექტებს შეაფასებდა იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრმა სერგო მეთოფიშვილმა, ეკაბესელია დაადანაშაულა ორმაგი სტანდარტებით მოქმედებაში და თქვა, რომ მას ამოძრავებს მხოლოდ ვიწრო პოლიტიკური ინტერესი. ამის დამადასტურებლად სერგო მეთოფიშვილმა მოიყვანა 2018 წლის განცხადება, რომელიც ეკაბესელია უცხოელ პარტნიორებთან გააკეთა, სადაც ბესელია ამბობს, რომ 2012 წლის შემდეგ რეფორმების გატარების შემდეგ სასამართლო სისტემაში არის აშკარა პროგრესი. რაც შეეხება კანონპროექტებს, იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრი სერგო მეთოფიშვილი ამბობს, რომ ის მხარს დაუჭერს იმ კანონპროექტს, რომელიც არ იქნება წინააღმდეგობაში კონსტიტუციასთან. განცხადება გააკეთა არა მოსამართლე წევრმა ანადოლიძემაც, ის ამბობს, რომ ორივე კანონპროექტში, რომელიც დღეს უნდა დაარეგისტრირდეს ბიუროზე, არის ხარვეზები და მისი თქმით არც ერთ კანონპროექტში არ არის გათვალისწინებული რადიკალური ცვლილებები უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის კრიტერიუმებთან დაკავშირებით. ეს არის მტკიცებულება იმისა, რომ ქალბატონი ბესელია ხელმძღვანელობს ორმაგი სტანდარტით, როდესაც საუბარია ყოველ შემთხვევაში სასამართლოს მიმართებით. მას არ აინტერესებს სასამართლოს სისტემა. სინამდვილეში მას არ აინტერესებს არც რეფორმები, სინამდვილეში მას არ აინტერესებს სასამართლოს პრობლემები, სინამდვილეში მას აინტერესებს მისი პირადი ვიწრო პოლიტიკური ინტერესი. თავარია კონსტიტუციას არ ეწინააღმდეგებოდ ეს. ეს არის მთავარი და უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. თუ ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, ეს პროექტი უნდა გადავდოთ. ის რაც არ ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, ის პროექტი უნდა გავიდეს. ირაკლი კობახიძის ინიციატივას და ეკაბესელიას ინიციატივას ძალაში ტოვებს იმ კლანის ძალაუფლებას, რომელიც არის საბჭოში. არც ერთ ინიციატივაში არ არის გათვალისწინებული რადიკალური ცვლილება. ეკაბესელიას თანდასწრებით, მონაწილეობით და სუმცირე მას ნანახი ექნება ის უმწვავესი განცხადებები და უმწვავესი დებატები სწორედ ადეიშვილის ნარჩენებზე, რომელიც 1 წლის წინ დაიწყო უმწვავეს დონეზე იუსტიციის საბჭოში. ბევრ ასეთ დებატებს ის პირადადაც ესწრებოდა, სამწუხაროდ 1 წელი დასჭირდა მას იმისთვის, რომ მკვეთრი და პრინციპული პოზიცია დაეკავა ადეიშვილის ნარჩენების მიერ სასამართლოს მასწავლებელთან დაკავშირებით. იუსტიციის საბჭოს სხდომა უკვე 1 საათია მიმდინარეობს. სხდომის დასრულების შემდეგ უკვე შესაძლოა გაკეთდეს დამატებითი განცხადებები ამ თემასთან დაკავშირებით. მადლობა ქეთი ქაშაკაშვილმა გაგვაცნო იუსტიციის საბჭოში გაკეთებული შეფასებები კანონპროექტებთან დაკავშირებით. შეიქმნება თუ არა დროებითი საგამოძიებო კომისია თიბისი ბანკის საქმეზე საკითხს ბიუროს დღევანდელ სხდომაზე განიხილავენ ინიციატივას ევროპული საქართველო აყენებს. პარტიაში ამბობენ, რომ სპეციალური კომისია შეიმუშავებს რეკომენდაციებსა და გამოაქვეყნებს საბოლოო დასკვნას. წინადადებას მხარს უჭერს ნაციონალური მოძრაობაც, რაც შეეხება ქართულ ოცნებას, საპარლამენტო უმრავლესობა ამ ეტაპზე საგამოძიებო კომისიის შექმნის აუცილებლობას ვერ ხედავს. დროებითი საგამოძიებო კომისიის უფლებამოსილების ვადაც 3 თვეა განსაზღვრული. ეს შემოთავაზება ძალაში გამოსაძიებელია თიბისის დამფუძნებლების მიმართ ორკესტრირებული შეტევის უკან ვინ იდგა, ვინ დაუკვეთა და ვინ შეასრულა ჰაკერული შეტევა თიბისი ბანკის კომპიუტერულ სისტემაზე, ვინ გაგზავნა მუქარის წერილი, ვინ გასამყოფელებს უკან. საჭირო არის სასწრაფოდ შეიქმნას დროებითი საგამოძიებო კომისია, ვინაიდან პროკურატურა და შინაგან სამინისტრო და თავად ქვეყნის არაფორმალური მმართველი პირდაპირ არის ჩარეული უკვე ამ პროცესში და ოფიციალური სახელმწიფო სტრუქტურებიდან ამის გამოძიების შანსი არის ნულოვანი ამ ეტაპზე, სანამ ეს ხელისუფლება არსებობს. ამ ეტაპზე ვერ ვხედავთ მტკიცებულებების იმ მოცემულობას, რომელიც საგამოძიებო კომისიის შექმნის აუცილებლობას აყენებს დღის წესრიგში. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება საგამოძიებო ორგანოებს შესაბამისი გადაწყვეტილების და პროცესის წარმართვის და თუ კი დარჩება შემდგომ კითხვები, შესაძლებელია ვიფიქროთ დამატებითი ზომების მიღებაზე. მამუკა ხაზარაძე აცხადებს, რომ არჩევნების მეორე ტურის წინ მის მიერ გამოქვეყნებულ წერილს ხელს დღესაც მოაწერდა. თიბისი ბანკის დამფუძნებელმა გაზეთ კვირის პალიტრასთან ინტერვიუში მიმდინარე მოვლენებზე ისაუბრა. ხაზარაძე ამბობს, რომ ანაკლის სპორტის საქმიდან არ გავა და პროცესები ანაკლის პროექტის ჩაშლის მცდელობად შეაფასა. მისივე განცხადებით ანაკლის სპორტის პროექტში ჩადებული სახელმწიფოს თანხა ამ ეტაპზე არის 0. ხაზარაძემ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარესთან ბიძინა ივანიშვილთან ერთ-ერთი ბოლო შეხვედრაც გაიხსენა, რომელსაც მისივე თქმით გიორგი კვირიკაშვილი, დიმიტრი ქუმსიშვილი და მაია ცქიტიშვილი ესწრებოდნენ.
ვინ გადასცა წერილი მამუკა ხაზარაძეს მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას თითქოს შუამავალი ბადრი ჯაფარიძე იყო ადვოკატი არადასტურებს. ხაზარაძის ინტერესების დამცველის თქმით ბიზნესმენმა შუამავლისგან მიიღო დოკუმენტი, თუმცა ეს ბადრი ჯაფარიძე არ არის. შეგახსენებთ, რომ ამ დროისთვის წერილზე მაიდენტიფიცირებელი ნიშნების არარსებობის გამო პროკურატურა საქმის გამოძიებას არ აგრძელებს. მამუკა ხაზარაძე კი ლონდონიდან ექსპერტიზის დასკვნას ელოდება, რომლის შედეგადაც გაირკვევა თუ ვისი ანაბეჭდები იყო ამ წერილზე. ადამიანი, ვინც ეს წერილი მოიტანა, მისული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროში, წამოვიდა და მოუტანა წერილი. ესეთი გაჩვენება მისცა. შესაბამისად, როგორ უნდა ჩაეთვალა, რომ არ იყო ადრესატი, არ მესმის. ხაზარაძემ იცის და თქვა, რომ ადრესატი იყო თვითონ. ეს წერილი მან მიიღო შინაგან საქმეთა მინისტრისგან, კი, ესეთი ჩვენება მისცა შუამავლის მეშვეობით. ანუ შუამავალს სრულ ნდობას უცხადა არის. თიბისი ბანკის საქმეზე დეპუტატების შეკითხვებს შინაგან საქმეთა მინისტრი მიმდინარე კვირას უპასუხებს. როდისმეო გიორგი გახარია პარლამენტში, ზუსტი დღე ამ დრომდე არ არის ცნობილი. მმართველი გუნდი მინისტრის გადაწყვეტილებას იწონებს. ნაციონალური მოძრაობა კი ამ დრომდე მის გადადგომას ითხოვს. ბევრი განსხვავებული კითხვები შეიძლება არც იყოს, იმიტომ რომ ბატონმა მამუკამ კომიტეტზე საკმაოდ დეტალურად ახსნა ყველა ეს პროცესი და კითხვებიც იყო საკმაოდ ბევრი ამ პროცესებთან დაკავშირებით და ალბათ განსხვავებული კითხვები არ იქნება, ვიდრე ჰქონდა ბატონმა მამუკას, თუმცა რა თქმა უნდა შესაძლებელია ყველა დეპუტატს და იქ მყოფ ადამიანს დაინტერესებულს ჰქონდეს საშუალება, რომ დაუსვას მინისტრს ის კითხვები, რაც მას გააჩნია. განათლება გზა თავისუფლებისკენ. მთავრობის ახალი ინიციატივის შესახებ დეტალურად ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა ახალ კვირასთან ინტერვიუში. მამუკა ბახტაძემ განსაკუთრებული აქცენტი სკოლების მნიშვნელობაზე გააკეთა და დაგეგმილი რეფორმების მასშტაბურობას გაუსვა ხაზი. შეგახსენებთ, რომ მთავრობის მეთაურმა პროექტის შესახებ განცხადება რამდენიმე დღის წინ გააკეთა. ინიციატივის მიხედვით განათლების დაფინანსება ყოველწლიურად გაიზრდება. 2022 წელს კი ის ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწევს და ქვეყნის ბიუჯეტის მეოთხედს შეადგენს. ინვესტიციები, რომელიც პირველ წლებში განხორციელდება, იქნება ძალიან მასშტაბური ახალი სკოლების მშენებლობის თვალსაზრისით, არსებული სკოლების რეაბილიტაციის თვალსაზრისით და სკოლების აღჭურის თვალსაზრისით. მე ნამდვილად ამსურს, რომ საქართველოში იყოს დაყოფილი და არსებობდეს პრესტიჟული სკოლები და არაპრესტიჟული სკოლები. ყველა სკოლა საქართველოში უნდა იყოს ძალიან მაღალი ხარისხის. არ აქვს მნიშვნელობა ის იქნება თბილისში, სხვა ქალაქებში თუ რეგიონებში. ყველა სკოლა უნდა იყოს უმაღლესი სტანდარტის. ნუგზარდა ანა ბაგრატიონ გრუზინსკები, დავით ბაგრატიონ მუხრანელ. საქართველოს სამეფო სახლის სახელით უნებართვოდ სარგებლობისთვის სასამართლოში ურჩევიან. ინფორმაციას იურიდიული კომპანია სამართლის გზა სოციალურ ქსელში ავრცელებს. დავით სირთულიდან გამომდინარე თბილისის საქალაქო სასამართლო საქმეს კოლეგიური შემადგენლობით განიხილავს. მათივე ცნობით მომდევნო სასამართლოს სხდომაზე დაგეგმილია სპეციალისტების სტატუსით მიწვეული ისტორიულ მეცნიერებათა აკადემიკოსების როინ მეტრეველისა და გიორგი ოთხმეზურის გამოკითხვა. სხდომა ხვალ 3 საათზე გაიმართება. ინტოქსიკაციის 2 შემთხვევა რუსთავში. მწუხელ ბუნებრივი აირის ნამწვით 5 ადამიანი მოიწამლა. მერვე მიკრორაიონიდან 8 წლის გოგონა და მისი დედა, ხოლო მე-11 მიკრორაიონიდან კიდევ 3 პირი. ამ დროისთვის მოწამულთა ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და მათ სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. სავარაუდოდ ინტოქსიკაციის მიზეზი ორივე შემთხვევაში არასწორად დამონტაჟებული წყლის გამათბობელი გახდა. სხვისი ქონების მოტყუებით დაუფლების მცდელობის ფაქტზე ერთი პირია დაკავებული. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით ბრალდებული თაღლითური განზრახვით ერთ-ერთ მოქალაქეს დაუკავშირდა და დაარწმუნა, რომ $3,500 გადახდის სანაცვლოდ საჯარო სამსახურში მის დასაქმებას შეძლებდა. მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროში მაღალ ანაზღაურებად თანამდებობაზე. დაკავება თანხის ნაწილის $2,000 გადაცემის დროს მოხდა. ბრალდებული თაღლითური განზრახვით დაუკავშირდა ერთ-ერთ მოქალაქეს და დაარწმუნა იგი, რომ $3,500 გადახდის სანაცვლოდ შეძლებდა მის დასაქმებას საჯარო სექტორში, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროში მაღალ ანაზღაურებად თანამდებობაზე. აღნიშნული დანაშაულებრივი განზრახვით ბრალდებულმა მოქალაქეს წინასწარ მოსთხოვა და გამოართვა თანხის ნაწილი $2,000.
სოციალურად დაუცველი პირები, პენსიონერები, ომის და სამხედრო ძალების ვეტერანები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და მარტო ხელმშობლები ადმინისტრაციული სახდელისგან გათავისუფლდებიან. პროექტი ჯამში 33,000-მდე საქმეს შეეხება. იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებული კანონის თანახმად მოქალაქეებს 22 მილიონამდე ლარის მოცულობის ჯარიმა საურავები ჩამოეწერებათ. სახდელისგან ის პირები გათავისუფლდებიან, რომლებმაც ადმინისტრაციული სამართალდარღვევა 2019 წლის 15 იანვრამდე ჩაედინეს. კანონი მოქალაქეებს სახდელთან ერთად მასზე დარიცხულ საურავებსაც ჩამოაწერს. პირდაპირი უცხოური ინვესტიციები 2018 წელს წინა წელთან შედარებით 35%-ით შემცირდა. ამის შესახებ სახსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა. ოფიციალური მონაცემებით შარშან ქვეყანაში $1,322 მილიონი ინვესტიცია შემოვიდა. მეოთხე კვარტალში კი საქართველოში ინვესტიციების მოცულობა მხოლოდ $197 მილიონი შეადგინა. კლების მიზეზთა შორის თოდრაძემ მაგისტრალური გასადენის მშენებლობის დასრულება, რამდენიმე საწარმოს გადასვლა საქართველოს რეზიდენტების საკუთრებაში და არარეზიდენტი პირდაპირ ინვესტიციის მიმართ ვალდებულებების შემცირება დაასახელა. ყველაზე მეტი ინვესტიცია 2018 წელს აზერბაიჯანიდან და გაერთიანებული სამეფოდან შემოვიდა ქვეყანაში. მაგისტრალური გასადენის მისადენის პროექტის მშენებლობა უახლოვდება დასასრულს, რამაც FDI-ის მოცულობა რამდენიმე ასეული მილიონი დოლარი შეავწირა. რამდენიმე მსხვილი საწარმოს მიმართ განხორციელდა სასესხო დავალიანების დაფარვა, რამაც FDI-ის მაჩვენებელი დაახლოებით 320 მილიონი დოლარი შეავწირა. დაუნის სინდრომის მსოფლიო დღის ფარგლებში სამუშაო შეხვედრა გაიმართა. სხვადასხვა უწყების წარმომადგენლებმა ამ მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციების წარმომადგენლებს საკუთარი მოსაზრებები გააცნეს. მხარებმა ჩარჩო დოკუმენტის დეტალებზე იმსჯელეს, რომელიც შექმნის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა და მოზარდთა გარდამავალი მენეჯმენტის სქემას და დაარეგულირებს სისტემას. პროექტზე უკვე მუშაობს განათლების სამინისტრო, რომელიც დასრულებულ დოკუმენტს მთავრობას გადაუგზავნის. ჩვენი პარტნიორული შეხვედრით ვიმუშავებთ ჩარჩო დოკუმენტზე, რომელიც დაარეგულირებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის სისტემაში მოძრაობას ერთი საფეხურიდან მეორეში. ანუ ჩვენ გვინდა რომ სისტემა ბავშვი დაინახოს თავიდან ბოლომდე. ჩვენი მიზანი არის შევიმუშაოთ ყველა ის პროცედურა, რომელიც ხელშეუწყობს ინკლუზიური განათლების განვითარებას ადრეული და სკოლამდელი განათლების საფეხურზე. სწორედ ეს არის პირველი შეხვედრა, სადაც სხვადასხვა უწყებები იდენტიფიცირებას მოახდენენ ყველა იმ საჭიროებას, რომელიც არსებობს ამ საფეხურზე. ქვემო ქართლში რელიგიის სააგენტოს წარმომადგენელი აბაი ფაშაევი გააცნო ადგილობრივ ხელისუფლებას რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარემ. ზაზა ვაშაყმაძის განმარტებით, რეგიონული წარმომადგენლობის გახსნა სააგენტოსთვის ახალი გამოწვევაა და დღის მოთხოვნებს პასუხობს. კერძოდ, რეგიონული ოფისი იქნება ადგილობრივი რელიგიური ორგანიზაციების და ხელისუფლების წარმომადგენლებთან უკეთესი კოორდინაციის და ჩართულობის საშუალება. სააგენტო თავისი უფლებამოსილების ფარგლებში მოქმედებს, მოგეხსენებათ, სამი წარმომადგენლობა იქნება, როგორც საჯაროდ გაცხადდა, ეს იქნება ერთია ამ რეგიონში, ერთი იქნება აჭარაში, ერთი სამცხე-ჯავახეთში. პირველი ეს დემონსტრირება დაიწყო და წარდგენა დაიწყო აქედან, იმიტომ რომ უფრო ახლოს არის და მეტი ასე თქო სწრაფი კომუნიკაცია მოხდა ბუნებრივად სააგენტოსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის. ჩვენი ძირითადი ფუნქცია და მოვალეობა იქნება რელიგიისა და სახელმწიფო შორის ურთიერთობის დამყარება და რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ რაც მოხდება რელიგიისა და მთავრობის შორის კონფლიქტი, ის კონფლიქტი მოგვარდება ადგილზე. ჩვენ ამ მხრივ ვიმუშავებთ ასევე ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რომელიც რელიგიის საკითხებში მუშაობენ. და რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ უცხოეთის სიახლეებით ვაგრძელებთ გამოშვებას. ამერიკის შეერთებული შტატებისგან მხარდაჭერილმა სირიის დემოკრატიულმა ძალებმა ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს ბოლო ბასტიონზე შეტევა განაახლა. ქურთებით და არაბებით დაკომპლექტებული სამხედრო დაჯგუფება აღმოსავლეთ სირიაში ერაყის საზღვრის მახლობლად სოფელ ბაღუზის გათავისუფლებას ცდილობს. ბოლო ანკლავის აღების შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატები მოკავშირეებთან ერთად 2014 წელს გამოცხადებული ეგრეთ წოდებული სახალიფოს ფორმალურ დასრულებას
განხილვას გამოაცხადებს. სამხედრო ოპერაციაში ჩართულია საერთაშორისო კოალიციის ავიაცია, რომელიც იარაღის საწყობებს ბომბავს. ბოლო 1 კვირის განმავლობაში ბაღუზიდან 7000-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის 500-მდე ისლამისტი გამოვიდა. ეთიოპიაში თვითმფრინავის კატასტროფის შედეგად დაღუპულთა შორის გაეროს თანამშრომლები, სიცილიელი მინისტრი და სლოვაკი დეპუტატის ოჯახის წევრები არიან. გავრცელებული ინფორმაციით თვითმფრინავის ბორცვზე დევნილთა საკითხებში გაეროს უმაღლესი კომისარის სამმართველოს წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. ავიაკატასტროფას ემსხვერპლა სიცილიის ადგილობრივი მთავრობის, კულტურული მემკვიდრეობის და სოციალური დენტობის მინისტრი სებასტიანო ტუზაც. ავიადისპეჩერის ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ პილოტმა პრობლემის წარმოქმნის შესახებ განაცხადა და აეროპორტში დაბრუნება მოითხოვა, რაზეც მიიღო თანხმობაც. ავიაკატასტროფის გამო ეთიოპიამ 11 მარტს გლოვა გამოაცხადა. შვეიცარიაში მკურნალობის შემდეგ ალჟირის პრეზიდენტის სამშობლოში დაბრუნა. მას ქვეყნის მასშტაბით საპროტესტო აქციები დახვდა. ალჟირში საპრეზიდენტო არჩევნები აპრილშია დაგეგმილი. პრეზიდენტს კი კანდიდატურის წარდგენა მეხუთად სურს. 2013 წელს ალჟირის პრეზიდენტს ინსულტი დაემართა და მას შემდეგ საჯაროდ იშვიათად ჩნდება. გაერთიანებული სამეფოს ევროკავშირიდან გასვლის შემთხვევაში შოტლანდიის ნაციონალური პარტია რეგიონის დამოუკიდებლობის შესახებ რეფერენდუმის ჩატარებას გეგმავს. ამის შესახებ ბრიტანეთის პარლამენტის თემთა პალატაში შოტლანდიელი ნაციონალისტების ლიდერმა ტელეკომპანია BBC-ს ეთერში განაცხადა. პოლიტიკოსის თქმით, ცვლილებები, რომელიც მომდევნო კვირაში პარლამენტს წარედგინება, ბრიტანეთის ხელისუფლებისგან მოითხოვს იმ ფაქტის აღიარებას, რომ 2016 წლის რეფერენდუმზე შოტლანდიელებმა ბრიტანეთის შემადგენლობაში ევროკავშირში დარჩენას ხარი დაუჭირეს. კატალონიის ყოფილი ლიდერი კარლეს პუიჩდემონი ევროპარლამენტის არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. პუიჩდემონმა, რომელიც ამჟამად ბერლინში ცხოვრობს, სოციალურ ქსელ ტვიტერში დაწერა, რომ ეს არის მომენტი, როდესაც კატალონიის თვითგამოკვლევის უფლების საერთაშორისო ასპარეზზე გასავრცელებლად კიდევ ერთი ნაბიჯის გადადგმა შესაძლებელი. 2017 წელს კატალონიაში ჩატარებული დამოუკიდებლობის რეფერენდუმი ესპანეთის სასამართლომ უკანონოდ გამოაცხადა და რეგიონზე პირდაპირი კონტროლი დაამყარა. ევროპის ქვეყნები რუსეთის შესაკავებლად უნდა გაერთიანდნენ. ამის შესახებ ლატვიის პრეზიდენტმა გერმანულ გამოცემა შპიგელთან ინტერვიუში განაცხადა. მისი თქმით, გეოპოლიტიკური ამოცანების მისაღწევად ბოლო დროს რუსეთი აგრესიულ პოლიტიკას ატარებს და კონტინენტის რომელიმე სახელმწიფოს შესაძლოა თავს დაესხას. მისივე განცხადებით, მოსკოვს ლატვიაში მცხოვრებ რუსებზე ძლიერი გავლენა აქვს და ზოგიერთი მათგანი რუსული სკოლების ლატვიურ ენაზე გადასვლის წინააღმდეგ საპროტესტო აქციებშიც მონაწილეობს. ინტერნეტზე დაწესებული სანქციები რუსეთის დედაქალაქში 15000-მდე ადამიანმა გააპროტესტა. რეგულაციების გამკაცრებას რუსმა დეპუტატებმა გასულ თვეში დაუჭირეს მხარი. რუსეთის ხელისუფლება ფიქრობს, რომ შეზღუდვების დაწესებით შიდა საქმეებში უცხო ქვეყნების ჩარევის პრევენცია იქნება შესაძლებელი. რუსეთის რამდენიმე მედია საშუალებამ ხელისუფლების გადაწყვეტილებას ინტერნეტში რკინის ფარდის დაშვება უწოდა. კრიტიკოსები კი აცხადებენ, რომ ახალი რეგულაციების შესაძლოა განსხვავებულ აზრზე ზეგავლენისთვის იყოს გამოყენებული. მალაიზიის სასამართლომ კიმ ჩენ ინის ნახევარ-ძმის მკვლელობაში ბრალდებული ინდონეზიელი ქალი პატიმრობიდან გაათავისუფლა. სიტი აზიას ბრალად ედებოდა 2017 წელს კუალა-ლუმპურის აეროპორტში ჩრდილო კორეის ლიდერის ნახევარ-ძმისთვის სახეში ეგრეთ წოდებული ნერვული აგენტის შესხმა. ბრალდებას უარყოფს ასევე მეორე ბრალდებული ვიეტნამის მოქალაქე ქალი. ორივე ბრალდებულის მტკიცებით აეროპორტში ფიქრობდნენ, რომ სატელევიზიო შოუს ნაწილი გახდნენ. კიმ ჩენ ინის ნახევარ-ძმამ საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. ბრალდებული ქალები ამტკიცებდნენ, რომ ჩრდილო კორეის შეთქმულებაში უდანაშაულო მსხვერპლები გახდნენ. და გამოშვების ბოლოს კვლავ საქართველოში ვინაცვლებთ სიმფონიური სურათი, სალამბო, სიმფონიური სუეტა ბალეტიდან ამორძალები და სევდა კინოფილმიდან რუსული სამკუთხედი. ეს იმ ნაწარმოებების მცირე ჩამონათვალია, რომელიც დირიჟორმა ვახტანგ კახიძემ საიუბილეო კონცერტზე შეასრულა. მაესტრომ მსმენელთან ურთიერთობის განსაკუთრებული ფორმა აირჩია და თითოეული ნაწარმოების დაწყების წინ მათ შექმნის მოკლე ისტორიაც გაიხსენა. დასკვნითი კონცერტი 23 მარტს შედგება. ხშირად არ უკრავ ჩემ მუსიკას თბილისში.
კლასიკური მუსიკა მაქვს ხედველობაში და აღმოჩნდა რომ საკმაოდ დიდი ხანია ზოგიერთ ნაწარმოები არ არის დაკული, ზოგიერთ საერთოდ არ არის ესე ცოცხლად შესრულებული. ამიტომ ჩავთვალე რომ სვენერისთვის საინტერესო იქნება ორ სიტყვას თუ ვიტყვი, როდის არის შექმნილი ეს ნაწარმოები რა, როგორ და მე როგორც ვატყობ ძალიან ინტერესით უსმენენ. მეც ახლა გრძლად არ ვლაპარაკობ და ამიტომ მე მგონი რომ ეს კარგი ფორმატი არის მაყურებელთან ურთიერთობის. არაჩვეულებრივია ის შესაძლებლობა, რომ ამ კონცერტების სერიის განმავლობაში მთლიანად ვეზიარებით და გავეცნობით ვახტანგ კახიძის სხვადასხვა ჟანრის მუსიკას, განსაკუთრებული მოწონება ალბათ და ემოცია გამოიწვია მისმა საფორტეპიანო კონცერტმა, რომელიც თავად შეასრულა და კიდევ ერთხელ დაამტკიცა თუ რაოდენ დიდი მუსიკოსია. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ გადაცემა ნაშუა დღეების სტუდიაში და გავიგოთ თუ რა თემებზე იქნება დღეს საუბარი. მარიამ, მოგესალმებით, მოკლე ანონსი გაგვაცემთ. მოგესალმები ლიზა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. 12 მარტს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების პირველი სხდომის 100 წლის იუბილე გაიმართება. ამ დღესთან დაკავშირებით დედაქალაქში, რეგიონებში და ქვეყნის ფარგლებს გარეთ არაერთი ღონისძიება იმართება. სწორედ ამ ღონისძიებებზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში. გარდა ამისა, ვნახავთ ჩვენს ტრადიციულ რუბრიკებს. ქალების ქისას, თვალია სპორტს და რა თქმა უნდა ჯობას სამზარეულოს. გადაცემის დასაწყისში, როგორც ყოველთვის, მსოფლიოს საინტერესო სიახლეებზე ვილაპარაკებთ. გაატარეთ შუადღე ჩვენთან ერთად, სულ მალე ეთერში ვართ. წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მოამბის 12 საათიანი გამოშვება კი ამით დასრულებული აქვს. მადლობ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით 3 საათზე დავბრუნდებით, ასე რომ დაგვერვებოდეთ. ხანდახან შეკითხვა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პასუხი. შეიძლება ვერ ვთანხმდებოდეთ ძალიან ბევრ საკითხზე. დროა რომ ეს სიტყვას ჩემი მხრიდან ხმამაღლა. ხანდახან შეკითხვა ჩიხია, რომელსაც პასუხამდე ვერ მივყავართ. და როცა სტრატეგია არ გაქვს, ბუნებრივია რთულდება ნებისმიერი პროცესი.